მინდა ვთქვა, რომ აი ეს რაც ეხებოდა სამხედროებს, საბრძოლო მოქმედება არ ხდება უზრუნველყოფის გარეშე. ეს უზრუნველყოფის ელემენტიც ყველა იყო თავის ადგილზე და ჩვენ უკვე შეგვეძლო მოქმედება. მოძრაობა დაიწყო პირველმა მესამე ბრიგადამ. ერგნეთი ვანათის მიმართულებაზე, სადაც, მაგრამ გეგმის მიხედვით მესამე და მეოთხე ბრიგადები უნდა შეხვედრილიყვნენ ცხინვალის ჩრდილოეთით ჯავის მისადგომთან. ამ დროს მეოთხე ბრიგადა იყო გაჩერებული, შეფერხებული ასევე გაურკვეველი მიზეზით. იცით რა არის? აი მას მერე რაც ეს გეგმა დაიგლიჯა, ფაქტობრივი მართვა საბრძოლო მოქმედების გადავიდა პოლიტიკოსებთან. აქ გამოვტოვე მომენტი, მაბატიეთ, მას მერე რაც კეზერაშვილი შემოვიდა და გახსნა თათბირი. მერე უცებ მოხდა ის, რაც ნუ სამხედრო თათბირებზე არ ხდება. ნუ ვიღაცას იქ დაოძახეს, რომ შემოდითო. მაბატიეთ, ეს ლირიული გადახვევა, ვისაც არ გეზარებათ, მოდით აქ სამხედრო გეგმა განიხილება და შემოვიდა რაღაც არნახული რაოდენობის ხალხი. იქიდან მახსოვს მარტო ზურაბ ადეიშვილი, სხვას ნუ უმეტესობას არც ვიცნობდი მაშინ. ნუ ეს რაღაც სავარაუდოდ პოლიტიკური სპექტრი და ნუ კომისრები იყვნენ რაღაც. იყო ისეთი მომენტი, რომ მეთაურებთან მიმაგრებული იყო რაღაც პოლიტიკური მოღვაწე, რაღაც ის რაღაც გარკვეული ფენიდან მმართველი პარტიის. ნუ ვინიცობა მას რაღაც. არა, ეს ისეთი ხუმრობაა, რომელიც ტრაგედიით მთავრდება, როგორც წესი. აი ეს ძალიან ბევრნი იყვნენ ისინი და მე ვერ ჩემ ბატონო? ამას მე ვერ გეტყვით, იცით, არა, როკი რასაკურველია ძირითად მიმართულებად ითვლებოდა ჩვენთვის, მაგრამ ნუ აი ეს მომენტი რაღაცნაირად ძნელი ასახსნელია რა, ეს რას ნიშნავდა, რატო ითქვა, საერთოდ რატო დაენიშნა ყურაშვილი რაღაც. ყურაშვილსაც თავისი ამოცანა ჰქონდა და ცხინვალის აღებაზე რატო დაენიშნა არ ვიცი..